წინ გარდაიცვალა. 7 საათის და 15 წუთისი. დავიწყოთ. ადამიანის ტვინი. ეს ფენომენია, რომლითაც ინდივიდუალურ პიროვნებებად ვყალიბდებით. ბავშვებს უყვარხართ. პროტოტიპი თითქმის მზად არის. სულცუნდაც და სიცოცხლის საიდუმლოს ამოხსნით. Never has anyone been more. Каргия. Асе უკეთესია. მალე ისევ ერთად ვიქნებით. რა ხდება? Well. სიმართლე მითხარე. დავარიაში მოვდებით. შენ და ბავშვები დაიღუპეთ. ყაზარ კონტა უნდა გამეცოცხლებინე. ადამიანების სიმკვრიდან მობრუნება ასამართლად არ ხდება. კუდარი ვარ. რამე საშინელება რომ მოხდეს. უკვე მოხდა. ამას ვერ დავუშვებ. როგორ მე უნდა შევაჩერო? ექსპერიმენტი დასრულებულია. ძალიან ცდები. Forever. ბუნების კანონის წინააღმდეგ იმისთვის არ წავსულ ვარ, რომ ისევ დაკარგო.